სახელითა მამისათა დadzისათა დაწმინისა სულისათა ჩვენთან არც ღმერთი იგავი ბოროტი მევენახეების შესახებ დღევანდელი სახარებისეული თხრობიდან გამომდინარე შეიძლება ასე დავასათაუროთ ეს თხრობა ეს არის იგავი ბევრ იგავს შორის და პირველ ყოვლისა თუ სხვა იგავები მიმართულია შეიძლება ითქვას ზოგად საკაცობრიობა პრობლემებს ეს იგავი მიმართულია უშუალოდ პირველ რიგში იუდეველთა სამხილებელად შინაარსი დღევანდელი სახარებისა არის ესეთი რომ მაცხოვარი ეუბნება მოციქულებს და საერთოდ არა მხოლოდ მოციქულებს არამედ ებრაელებს სანამ ჯვარზე გააკრავდნენ მას ასეთი იგავით მიმართავს ამ მღვდელმთავრებს იყო მთავარი რომელმაც გააშენა ვენახი საწნახელი ააშენა და სხვა ქვეყანაში სანამ წავიდოდა ჩააბარა მევენახეებს რომ თავის დროზე ეს ნაყოფი გამოეგზავნებინათ მისთვის გავიდა ხანი როდესაც დადგა ნაყოფის ჟამი გაგზავნა ამ ბატონმა მევენახეებთან თავისი მსახურები ზოგი სცემეს ზოგი მოკლეს და ხელცარიელი გაუშვეს ზოგი ასე გრძელდებოდა რამოდენიმე ხანი გზავნიდა ეს ბატონი ამ მევენახეებთან თავის მსახურებს მაგრამ ხელცარიელები ბრუნდებოდნენ ზოგი საერთოდ არ ბრუნდებოდა და ბოლოს როდესაც დიდი ხანი გავიდა ეს ბატონი ფიქრობს შეიკდიმონ ძისა ჩემისათვის ესე იგი კდემულება აქედან მოდის სიტყვა შეიკდიმონ ნიშნავს შერცხვეთ იქნებ ჩემი ძისა და გაგზავნა ამ მევენახეებთან თავისი ძე მაგრამ შორიდან რომ დაინახეს მევენახეებმა მათკენ მომავალი ძე ერთმანეთს გადაულაპარაკეს ეს არის მემკვიდრე მოდით მოვკლათ იგი და სამკვიდრებელი ჩვენ დავრჩება ასეც მოიქცნენ გაიყვანეს ვენახის გარეთ და მოკლეს იგი რას უზავს ამ მევენახეებს მაცხოვარი ეკითხება როდესაც დაინახავს ამ ყოველივეს და პასუხად მიუგეს ამ ბოროტ მევენახეებს გაყრის და სხვა მევენახეებს ჩააბარებს რომლებიც თავის დროზე მისცემენ ნაყოფს მას და დაგვირგვინება ამ იგავისა არის ძალიან ესეთი თითქოს გასაგები ერთი კუთხით მაგრამ ძალიან გაუგებარი მაცხოვარი ამბობს სიტყვებს სულ ბოლოს ამ იგავისა ნუ თუ არ წაგიკითხავთ წიგნებში ლოდი რომელიც შეურაცხყვეს მაშენებელთა ესე იქნა თავკიდეთა უფლისამიერ იყო ესე და არც საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა ეს არის ამონარიდი ბიბლიის თხრობიდან ფსალმუნთა წიგნიდან კერძოდ ამას ცოტა მოგვიანებით შევეხებით მაგრამ შევეხოთ ჯერ იგავის შინაარსს ალბათ თქვენ მივხვდით უკვე დიდი განმარტება ამას არ ჭირდება რაზეც არის აქ თხრობა ბატონი არის ღმერთი რომელმაც გააშენა ვენახი ანუ ისრაელის სამეფო რჩეული ხალხი ძველი აღთქმისა და ეს ხალხი ჩააბარა მევენახეებს იმ ძველი აღთქმის მღვდელმთავრებს რომლებსაც უნდა მოემზადებინათ ეს ხალხი ნაყოფის გამოსაღებად ანუ მაცხოვრის მისაღებად ნორმალური ცხოვრებით რომ ეცხოვრათ დროთა განმავლობაში უგზავნიდა თავის მონებს ეს ბატონი ანუ თავის წინასწარმეტყველებს და ზოგს ხოცავდნენ ზოგს სცემდნენ ებრაელები და თქვენ იცით ეს ძველი აღთქმიდან თითქმის ყველა წინასწარმეტყველი დახოცეს მათ და ბოლოს გაგზავნა თავისი ძე და მევენახეებმა ძველი აღთქმის მღვდელმთავრებმა და მწიგნობრებმა გაიყვანეს ვენახის გარეთ იერუსალიმის გარეთ ესე იგი და იქ მოკლეს იგი რათა სამკვიდრებელი მათ დარჩენოდათ ეს ცნობილი ამბავია ამას დიდი განმარტება არ ჭირდება მაგრამ ლოდი რომელიც შეურაცხყვეს მაშენებელთა
რომელ ლოდზია საუბარი? ეს ლოდი არის მაცხოვარი. სხვაგვარად ლოდი არა მაშენებლებისაა, არამედ ფეხწამოსაკრავი ლოდი, ასეთ ეწოდება მაცხოვარს, ანუ ღმერთს ზოგადად ძველი აღთქმის ტექსტებში. ჩვენ წავიკითხეთ მხოლოდ ფსალმუნის ტექსტი აქ ამ შემთხვევაში. მაგრამ ლოდის შესახებ ღვთისმეტყველება არის განფენილი მთელ ბიბლიაში. აი მაგალითად, ლოდი, სადაც ღმერთს ლოდი ეწოდება და ქრისტეზეა საუბარი, აუცილებლად ქრისტე იგულისხმება სიმბოლური თქმით, არის ესაია წინასწარმეტყველთან. ფეხწამოსაკრავი, ესე ეწოდება ესაიასთან. ესე ამბობს ესაია წინასწარმეტყველი, რომ იგი, ანუ ღმერთი, იქნება მაკურთხეველიც, მაგრამ ფეხწამოსაკრავი ლოდიც ორივე ისრაელიანთა შორის. რომელი ორი ისრაელიანი იგულისხმება? თქვენ ძველი აღთქმიდან ალბათ მოგიხსენებათ, რომ ისრაელის სამეფო, ებრაელთა სამეფო იყოფა სოლომონის შემდეგ ორად. არის ისრაელის სამეფო და არის იუდეის სამეფო. აი სწორედ ესაია ამბობს ესეთ რამეს, რომ იგი, ანუ ღმერთი, იქნება მაკურთხეველიც, თუ კი სწორად იცხოვრებთ. მაგრამ თუ არ იცხოვრებთ სწორად, იქნება ლოდი ფეხწამოსაკრავი ორივე ისრაელთა შორის, ორივე სამეფო შორის იგულისხმება. სანამ მოხდებოდა ეს ყველაფერი, ესაია ამბობს ამას. და ქრისტეზეა საუბარი. იმ მომენტში ისტორიაზეა საუბარი, რომ გაიყოფა სამეფო, კი? მაგრამ წინასწარმეტყველება ხო მაცხოვარზეა. ფსალმუნში გვხვდება ჩვენ ლოდი მაშენებელთა, როგორც დღეს წავიკითხეთ. ჩვენ გვხვდება კიდევ ახალ აღთქმაში. პავლე მოციქული ეუწოდებს ქრისტეს ლოდს. აი ესეთ რამეს ამბობს, რომ რომაელთა მიმართ ეპისტოლეში ებრაელები, რომლებიც თავიანთი სიმართლით ცდილობდნენ აღესრულებინათ რჯული, ვერ აღასრულეს იგი. ხოლო წარმართები თავიანთი სარწმუნოებით ცხონდნენ. და ესე იგი ღმერთის რჯული და ღმერთი ებრაელთათვის გახდა ფეხწამოსაკრავი ლოდი. რატოა ფეხწამოსაკრავი ლოდი? რა იგულისხმება ფეხწამოსაკრავში? რატო მაინც და მაინც ლოდი და თან ფეხწამოსაკრავი? იმიტომ რომ კაცობრიობისათვის ღმერთის განკაცება იყო აბსოლუტურად წარმოუდგენელი. დღესაც ებრაელებს რო კითხო და მუსლიმებსაც, იმიტომ რომ მუსლიმები ერთ-ერთი განხრა იუდაიზმისა. სხვა სასაუბრო თემა უბრალოდ ერთ-ერთი აბრაამის შტოთაგანია მუსლიმანობა. აი მათ რო კითხოთ, რომ უზენაესი ღმერთი ჩამოვიდა კაცთა შორის იქცეოდა, დაქცინებენ. როგორ შეიძლება ადამიანის ბუნება მიიღოს? აი, როდესაც ქრისტეზეა საუბარი, ყველგან, ყველა რელიგიაში ფეხწამოსაკრავ ლოდად უდებთ მაცხოვრის განკაცება, ღმერთის განკაცების საიდუმლოება. ამას ვერ იგებს კაცობრიობა და ქრისტიანობის ერთ-ერთი უნიკალურობა, აი თქვენ თუ შეადარებთ სხვა რელიგიებს ქრისტიანობას, ფეხწამოსაკრავი რაც არის, რომელსაც ვერც ერთი რელიგია ვერ აღიარებს ქრისტიანობაში რაც არის, აი სხვა რელიგიებში მაგალითად ცნობილია, ალბათ იცით, რომ ღმერთისადმი მსხვერპლი უნდა შეწირო. ეს ვარდი იქნება, ცხარი იქნება თუ მოზვერი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ზევსი იქნება თუ ძველი აღთქმის ღმერთი იქნება თუ ალაჰი იქნება, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ყველა ადამიანი ვალდებულია, რომ ღმერთს მიუტანოს რაღაცა მსხვერპლი. მაგრამ ქრისტიანობაში, რაც არ არის სხვა რელიგიაში, ქრისტიანობაში არის ისეთი აი ეს ლოდი, რომელსაც ვერც ერთი ადამიანი ვერ გაიგებს სხვა რელიგიისა, რომ ღმერთმა შეწირა მსხვერპლად თავისი თავი ქმნილებისათვის, ეს არც ერთ რელიგიაში არ არის. რომ ჩამოსულიყო უზენაესი და მსხვერპლად შეწირულიყო,
კი, ადამიანები წირავენ ღმერთს, მსხვერპლს. ეს ჩვეულებრივი ამბავია. ქრისტიანობაში ღმერთმა შეწირა მსხვერპლი კაცობრიობისათვის. ეს რო უთხრათ, ეს არის ლოდი თავსაკიდური ყველა რელიგიის წარმომადგენლისთვის. და ამაში ქრისტე იგულისხმება. ქრისტემ მიიტანა მსხვერპლი საკუთარი ადამიანური ბუნებით. და მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი, სადაც ძველ აღთქმაში წინასწარმეტყველურად არის ქრისტეზე საუბარი, ოღონდ ლოდია ნაგულისხმები და ლოძია საუბარი ამავე დროს. ეს არის დანიელ წინასწარმეტყველის წიგნი, მეორე თავი, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ. დანიელი იყო ადამიანი წინასწარმეტყველი, ახალგაზრდა, არ იყო ძალიან მოხუცი. იყო ესეთი ადამიანი, რომელიც ნაბუქოდონოსორმა და სხვა მეფეებმა გადაასახლეს ბაბილონის ტყვეობაში, ბაბილონში გადაასახლეს. და ცნობილია ებრაელთა 60 წლიანი ბაბილონური ტყვეობა. აი ამ პერიოდში ბაბილონში ცხოვრობს რამოდენიმე წინასწარმეტყველი ებრაელი, მათ შორის დანიელი. და ღმერთმა მისცა ამ დანიელს წინასწარმეტყველების უნარი და სიზმრების ახსნისა. და ერთხელაც ნაბუქოდონოსორი, ბაბილონის მეფე, რომლის ტყვეობაშიც იმყოფებიან ეს წინასწარმეტყველები და ებრაელები, ხედავს სიზმარს. და როდესაც გამოეღვიძება, მოუხმობს თავის ჯადოქრებს, მკითხავებს და ვერც ერთმა ვერ აუხსნა რა სიზმარი იყო ეს. ყველა უნდა გავანადგურო, ამბობს ნაბუქოდონოსორი. დანიელმა შეაჩერა და უთხრა, მე შევეცდები მეფეო ამის ახსნა განმარტებას. ილოცა ღვთის წინაშე და მეორე დღეს მივიდა მეფესთან. ეუბნება ჯერ რა სიზმარი ნახა და შემდგომ განმარტებასაც ეუბნება. სიზმარი არის ესეთი. დგას ადამიანის ქანდაკება, რომელსაც თავი აქვს ოქროსი, მხრები და ხელები ვერცხლისა, მუცელი და ნახევარი ფეხებისა ნახევარი არის რკინისა. დანარჩენი ქვემოთან ნაწილი ფეხების არის რკინისა ნახევრად და ნახევრად თიხისა. ეს არის სიზმარი ნაბუქოდონოსორის. და უეცრად კლდიდან მოეკვეთება უხელოდ დიდი ლოდი, უხელოდ, ეს არის მაცხოვარზე საუბარი, ქალწულებრივობაზე ღვთისმშობლისა. უხელოდ, უმამაკაცოდ მოეკვეთება ლოდი და მოგორავს ეს ლოდი თავსაკიდური. დაეჯახება ამ კაცს, აშენებულს, კერპს, გაანადგურებს და რაც უფრო მეტად მიგორავს, უფრო დიდდება ეს ლოდი. ლოდი არის მაცხოვარი, კლდე ღვთისმშობელი. ეს კერპი რაღაცა და რატო ასეთი დაყოფა ამ კერპში? დანიელი ეუბნება, თავი მეფეო, ოქროსი, არის შენი სამეფო. ბაბილონის დიდი მეფე ხარ, მართლაც დიდებული მეფობა ქონდა. უამპარტავნესი კაცი იყო ეს ნაბუქოდონოსორი, მაგრამ დიდებული მეფე იყო იმ პერიოდისა. შენი მეფობა არის ოქროსი, თავი ესე იგი ამ ქანდაკების. შენ შემდგომ, ვინც დაგიპყრობს შენ და შენ სამეფოს, შენი დიდებულების არ იქნება ის სამეფო. და ჩვენ ვიცით, რომ სპარსეთმა დაიპყრო ბაბილონი. სპარსეთის მეფობა არის ვერცხლისა. შემდგომ ამ ვერცხლისა მოდის რკინის სამეფო, საბერძნეთი, ალექსანდრე მაკედონელის დამპყრობლური ეს მოგზაურობანი და შემდგომ ამისა იქნება რომის სამეფო, რომელიც იქნება ნახევრად ქვიშისაგან და ნახევრად რკინისაგან აშენებული. აი ამ მეფობას ბოლო მეფობის პერიოდში დიდი ლოდი დაგორდება და ისეთი სამეფო იქნება, დანიელი ეუბნება, რომელიც აღარ განადგურდება უკუნისამდე.
ხო ჩვენ რო ყოფითად ავიღოთ ნაბუქოდონოსორის შემდეგაც და იმის შემდეგაც და იმის შემდეგაც სულ სამეფოებში გვაქვს საქმე ჩვენ. ყოფით სამეფოზე რა თქმა უნდა საუბარი არ შეიძლება აქ. საუბარი არის რომის სამეფოს შემდეგ იმ სამეფოზე, რომელიც არის უკუნისამდე, სულიერ სამეფოზეა გამახვილება ყურადღების. თქვენ მოგეხსენებათ, რომ რომის სამეფოში განკაცდა მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე. ისრაელი მაშინ რომის სამეფოში შედიოდა. ბოლო ეს რაც წინასწარმეტყველმა დანიელმა. და ეს ლოდი, რომელიც დაგორდა, გაანადგურებს ამ ოთხივეს და რაც უფრო მეტად გორდება, უფრო დიდდება მისი სამეფო. ამბობს დანიელი. ასე რომ ეს ძალიან ზოგადად მოხაზულობა ჩვენი საუბრისა ძველი აღთქმის ლოდის ღვთისმეტყველება შეიძლება ამას ესე უწოდოთ დღევანდელ დღეს. როგორც ახალ აღთქმაში, ასევე ძველ აღთქმაში ლოდი გაიგივებულია ყოველთვის მაცხოვართან ჩვენთან იესო ქრისტესთან. და არა მხოლოდ იმ ლოდთან არის გაიგივებული, რომელიც მაშენებლებმა უარყვეს, არამედ ფეხწამოსაკრავ ლოდთანაც. იმიტომ რომ ფეხწამოსაკრავი ხდება ყველა იმისთვის, ვინც არ აღიარებს იესო ქრისტეს ღმერთს განკაცებულად. ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი, როგორც მოგახსენეთ, სხვა რელიგიათა წარმომადგენელთა შორის. დაგლოცოთ ღმერთმა და მოგცეს უფალმა გული გონიერი.